სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაც მინდისათა ქრისტეს მიერ საყვარელნო მამანო ძმანო და დანო გილოცავთ ჯვართამაღლების დღესასწაულს და გადმოგცემთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის მოლოცვას და ლოცვაკურთხევას. დღეს ვფიქრობთ ქრისტეს ჯვრის მნიშვნელობაზე. გვაცხოვნენ ჩვენ ჰოი საღვთო ძალავ პატიოსნისა და ცხოველსმყოფელისა ჯვარისა უფლისაო და ნუ დაგვიტევებ ჩვენ ცოდვილთა. ასე ლოცულობს წმინდა ეკლესია, ასე გვასწავლეს ჩვენ ლოცვას ჯვარისადმი, იმიტომ რომ ჯვარი ნამდვილად არის ცოცხალი ღმერთის ნიშანი. ჯვარი არის ცოცხალი საღვთო სიყვარულის ნიშანი, იმ სიყვარულის, რომლითაც შეიქმნა სამყარო, იმ სიყვარულის, რომლითაც შეიქმნა ადამიანი, იმ სიყვარულის ნიშანია, რომელიც განხორციელდა და გამოვლინდა ზეღმერთში, უფალ იესო ქრისტეში, ჩვენი გადარჩენისთვის. ჯვარი ეს არის თვით ყოლა წმინდა სამების განცხადება. აი ასე გვასწავლიან ჩვენ წმინდა ეკლესია, ეკლესიის წმინდა მამები. ამიტომაც ჩვენ წმინდა ჯვარს აყვანს ვცემთ, როგორც და მიმართავთ, როგორც ცოცხალ არსებას. ჩვენ თაყვანს ვცემთ თვით ღმერთკაცის, თვით ყოვლადწმინდა სამების თავგანწირულ სიყვარულს, როცა თაყვანს ვცემთ წმინდა ჯვარს. აი ჩვენ ყველანი ჩვენ სხეულზე ვატარებთ ჯვარს, მაგრამ მთავარია, რომ ჯვარი გამოვსახოთ ჩვენს გულში, რომ ჯვარი აღმართოთ ჩვენს გულში და იმ გზით ვიაროთ, რომელსაც გვიჩვენებს ქრისტეს ჯვარი. ეს არის თავგანწირული სიყვარულის გზა. მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ ეს თავგანწირული სიყვარულია, ჩვენ გვეშინია ამ გზაზე სიარულის, გვეშინია ამ თავგანწირვის და გვავიწყდება, რომ აი სწორედ ასეთ თავგანწირულ სიყვარულს მივყავართ ჩვენ ნამდვილი კეთილდღეობისკენ, ნამდვილი სიყვარულისკენ, ნამდვილი სინათლისკენ, ნამდვილი სიხარულისკენ. და მოვისურვებთ სვიმონ კვირინელთან ერთად, მასთან ერთად დავდგეთ და ვზიდოთ ქრისტეს ჯვარი, ის ჩვენთვის ხდება სიხარულის მომნიჭებელი. და გვავიწყდება ის, რომ მხოლოდ ასეთ თავგანწირულ სიყვარულს, სადაც არის მხოლოდ ეს ჯვარი ქრისტესი და თავგანწირული სიყვარული, იქ არის მხოლოდ სამოთხისეული სიტკბო, სამოთხისეული სიხარული. მხოლოდ თავგანწირულ სიყვარულს მივყავართ აი ამ სიხარულისკენ და მარადიული სიტკბოსკენ, როგორც ზეციურ ცხოვრებაში, ასევე აქ აი ამ ნიციურ ცხოვრებაში. ამიტომ ძვირფასო ძმებო და დებო, დღეს როდესაც ჩვენ ვემთხვევით პატიოსან ჯვარს, ვებედროთ უფალს და ჯვრის ძალას, რომ მუდამ იყოს ჩვენთან, დაგვიფაროს და შეგვეციოს ჩვენ ცხოვრებისეულ გზაზე, იმიტომ რომ ჩვენც გვინდა, რომ უფალ იესო ქრისტესთან ერთად ვიაროთ ღმერთის და მოყვასისადმი და ღვთისადმი თავგანწირული სიყვარულის გზაზე. დღეს აღინიშნება ასევე ჩვენი ერისთვის ძალიან მწუხარე დღე. შესრულდა 30 წელიწადი სოხუმის დაცემიდან. ჩვენ ვიხსენებთ აი ამ ტრაგიკულ ომს, სადაც დაიღუპა 15,000-ზე მეტი ადამიანი, რასაც მოჰყვა პრაქტიკულად მთელი ქართული მოსახლეობის გამოდევნა ეროვნული ნიშნით საკუთარი მიწა-წყლიდან, საკუთარი კუთხიდან. მოხდა ეს დიდი ბოროტებაც, საერთოდ ეს ყველაფერი იყო ბოროტება. და დღეს ჩვენ გადავიხდით პანაშვიდს და მოვიხსენიებთ დაღუპულთა სულებს, როგორც მეომრებს, ასევე საერო პირებს, როგორც ქართველებს, ისევე აფხაზებს. მე მინდა შეგახსენოთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის სიტყვები ამასთან დაკავშირებით. იგი ბრძანებს, რომ ჩვენ ორივემ შევცოდეთ, როგორც ქართველებმა, ისევე აფხაზებმაც, ოდესაც ერთმანეთზე ხელი აღმართეთ. და ეს ომი არ იყო ქართველებსა და აფხაზებს შორის,
არამედ იგი ბრძანებს, რომ ეს ომი იყო ჩვენი ძმობის წინააღმდეგ გამართული ომი. და მავანს და მტერს უნდა რომ დაკშალოს და იბატონოს ჩვენზე, ამაზე უნდა დავფიქრდეთ, ეს უნდა გავაანალიზოთ. ბრძანებს მისი უწმინდესობა და წამსრომ ღვთისწყალობით ჩვენი მწუხარება სიხარულით შეიცვლება, ჩვენი ქვეყანა გამთლიანდება და ჩვენსა და აფხაზებს შორის ისევ ძმობა აღდგება. ერთადერთი გამოსავალი ეს არის ურთიერთ შენდობა, ურთიერთ მონანიება, პატიება და ურთიერთ მისამძიმრება. კიდევ ერთხელ გილოცავ ჯვართამაღლების დიდებულ დღესასწაულს. ჯვრის ძალამ და მადლმა დაგიფაროთ ყოველი თქვენგანი. ჯვრის ძალამ და მადლმა დაიფაროს, დალოცოს, გადაარჩინოს და გაამთლიანოს საქართველო. ამინ.